17 დეკემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო, ამერიკის საელჩო საქართველოში, სოლიდარობის ფონდი და ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალური ცენტრი წარმოგიდგენთ. მსოფლიო მნიშვნელობის ვოკალურ ჯგუფ New York Voices-ისა და თბილისის სიმფონიური ორკესტრის ერთობლივ საახალწლო საქველმოქმედო საღამოს. დირიჟორი ვახტანგ კახიძე. ბილეთები იყიდება საკონცერტო დარბაზის სალაროში და ონლაინ ბილეთებიჯიზე. შემოსული თანხა სრულად მოხმარდება ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვებს.